Kronika კვლავ ეთერში გამოგზავნეთ გამოშვების. Და გამოშვების ბოლოს ქრონიკა ნიუ-იორკიდან და ანა ასათიანი ოლეგ ტიმჩენკოს გამოფენაზე შტატები ევროპის შემდეგ. სამხატვრო აკადემიის პროფესორის ნამუშევრები ნიუ-იორკში გამოიფინა. მხატვარმა ამერიკელი და უცხოელი დამთვალიერებლის წინაშე უახლესი ექსპოზიციები წარადგინა. რომანტიული, უცნაური და ექსპერიმენტული თემატიკა ტიმჩენკოს შემოქმედების მთავარი ლაიტმოტივია. რეპორტაჟი შტატებიდან. Ამბობდა კინო და რეჟისურა ცირკით იწყებაო. ცირკი არის სუბსტანცია, საწყისი. აქედან წამოვიდნენ ჯამბაზები, ზღაპრული გმირები, რომლებიც რეალურ ცხოვრებაში არ არსებობენ. Oleg Timchenkos ეს სამყარო ძალიან აინტერესებს, როცა ხატვა დაიწყო, ცირკს ხატავდა ხშირად. Შვიდი წლის იყო, როდესაც პირველად დახატა. Საჭმლის ზეთი და საღებავები გამოიყენა. მაშინ მეზობლებმა უთხრეს, რომ ხატვარი უნდა გამოსულიყო. რჩევა გაითვალისწინა ახლა. 53 წლის არის და უკვე ნიუ-იორკის გამოფენებს იპყრობს. Oleg Timchenko, სამხატვრო აკადემიის პროფესორი, რომანტიული, უცნაური, მოთხოვნადი მხატვარი. იტაცებს ექსპერიმენტები, უყვარს მუსიკა და თავის ნაწარმოებებში მის ხორჩესმასაც არაჩვეულებრივად ახერხებს. პრაღა, ბუდაპეშტი, ბერლინი, პარიზი, ახლა ჯერი ნიუ-იორკზე მიდგა. სათაური ბითლების სიმღერას დაესესხა და გამოფენას Come Together დაარქვა. ჩემი ოცნება იყო დიდი ხნის წინ სულ ოცნება მეთქი ნიუ-იორკში მინდოდა ყოფნა ერთხელ მაინც რომ ვენახა თვალი ნუ ჩამოვიდა როგორ ტურისტი ჩემი კიდე გამოფენით აქ არის უფრო მესიჯებია ისეთი მარტო ნახატებში არის რა მესიჯია ჩემი სურვილები აი და უშოთ მე უსურვებ ამ ხალხს რომ შემოვიდეს ამ სამყაროში პატიჟებს თქვა და ამას თუ მიიღებენ ესე იგი ჩათვალეთ რომ მოეწონებათ კაცი და ქალი, კაცი უსუსურია, ქალი არა, მაგრამ თავარი აქ მდობა. მათ ერთმანეთი არა მარტო უყვართ, არამედ მეგობრები არიან. ორი ყვავი. რომეო და ჯულიეტა. მეგობრები. ღრუბლებში სიარული. ეს ვარდისფერი კადილაკია, მისმა მეგობარმა გოგონამ თავის ოცნებაზე უამბო. მან კი ეს ოცნება და ოცნების ავტორი დახატა. ყველაფერი მარტივი გასაგები, ამავდროულად კი ძალიან ღრმა და რაც მთავარია, ძალიან კეთილი. ეს ნახატები ზღაპარს გავს, ჯადოსნურ ზღაპარს. ეს პერსონაჟები ამ სამყაროში არ არსებობს. ვუყურებ ამ სურათებს და ხვდები, რომ ეს რაღაც ძალიან განსხვავებულია. ამ გამოფენამ მე ბავშვობა გამახსენა. Timchenkos პოეტურ სამყაროში გალერეაში მოსულმა ყველა დამთვალიერებელმა იმოგზაურა. ნოემბრის თვეში ნიუ-იორკში, ჩელსიში, გალერეა არტ ბაზარში ქართული მხატვრის 30-მდე ფერწერული ტილო იყო გამოფენილი. ეს იყო თემატური გამოფენა. ორგანიზატორებმა სრული თავისუფლება მისცეს. ამიტომაც შექმნა პოზიტიური განწყობისა და ნათელი ფერებით შესრულებული მასშტაბური ნამუშევარი. მეისათვის სულეს იყო ქრონიკა 20 საათზე ამით დასრულებული, იმედი საინფორმაციო სამსახური ხვალდიიდან განაახლეს მუშაობას. ნახვამდის.